თიბისის პარტნიორობით 15 ოქტომბერს ZEG Tbilisi Storytelling Festival-ი უნდა გაიმართოს და ეს ფესტივალი 20-მდე საერთაშორისო და ადგილობრივ მომხსენებელს უმასპინძლებს, რომლებიც უკრაინის ომს და მასთან დაკავშირებულ მოვლენებს აქტიურად აშუქებენ. ZEG Tbilisi Storytelling იმპაქტავს თბილისის და Coda Story-ის მიერ დაფუძნებული ამბის თხრობის პირველი საერთაშორისო ფესტივალია რეგიონში და წელს ფესტივალის ფოკუსში უკრაინის ომი და მისი გავლენა იქნება მსოფლიოსთან მიმართებით. ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილი დისკუსიები, შეხვედრები და საერთაშორისო სტუმრებთან ერთად საუბრები მიზნად ისახავს უკრაინის ომის შედეგების გაანალიზებას, გლობალური პერსპექტივით გააზრებას და ცვლილებებისათვის საჭირო იდეების ინსპირაციას. ამ ღონისძიების მომხსენებლები მსოფლიოში წამყვანი მედია საშუალებების გავლენიანი წარმომადგენლები იქნებიან, მათ შორის MOBY Group-ის თანადამფუძნებელი და თავმჯდომარე საად მოხსენი, ასევე Audible-ის კრეატიული განვითარების უფროსი დირექტორი და ITN-ის აღმასრულებელი დირექტორი რეიჩელ კორბი. Ukrainska Pravda-ს აღმასრულებელ დირექტორსაც ელოდებიან ღონისძიებას და პულცერის პრემიის ფინალისტი და Wall Street Journal-ის კორესპონდენტი უკრაინელი ფილოსოფოსი ასევე და Ukraine World Org-ის მთავარი რედაქტორი, რადიო თავისუფლების გამომძიებელი ჟურნალისტიც შეუერთდება წლევანდელ ფესტივალს და New Yorker-ის და Financial Times-ის ასევე Wall Street Journal-ის ჟურნალისტები. დასწრების შესაძლებლობა კი, როგორც გითხარით, მონაწილეებს 15 ოქტომბერს ეკრებათ. Tbilisi არის ამ ფესტივალის პარტნიორი მისი დაარსებიდან 2019 წლიდან, წელს მეორედ იმართება და ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს მხარდაჭერა მომავალშიც გავაგრძელოთ. წლევანდელი წლის თემა ფოკუსში არის უკრაინა, უკრაინის ომი და მისი გავლენა მსოფლიოზე და მეთანხმებით, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომელიც არამხოლოდ ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, ჩვენი რეგიონისთვის, არამედ მსოფლიოსთვის. მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, ფესტივალის ფოკუსში არის უკრაინა და უკრაინაში მიმდინარე მოვლენები, რა გავლენას ახდენს მსოფლიოზე ეს ომი და რას უნდა ველოდოთ. ფესტივალის ფარგლებში ყავს ძალიან საინტერესო სტუმრები, რომლებიც წარმოადგენენ ძალიან გავლენიან საერთაშორისო მედია საშუალებებს.